მე ვარ ნესტან ანანიძე, სოლიდარობის თემის თანადამფუძნებელი და დღეს ვაწყობთ ესე არაჩვეულებრივ გამოფენას აჭარული ხის მეჩეთების, რომელიც უნიკალური ქართული ისლამური მემკვიდრეობა არის. დღეს აქ წარმოდგენილია 30 ფოტო, რომელიც ასევე ჩვენი თემის და ჩვენი გუნდის წევრების მიერ არის გადაღებული. მოგეხსენებათ, რომ აჭარა თავის თავში გულისხმობს მრავალფეროვნებასაც ჩემთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ აქ წარმოდგენილი არიან მრავალფეროვანი რელიგიური თუ ეთნიკური წარმომავლობის ხალხი. ძალიან მნიშვნელოვანია და ღირებული ეს დღე, იმიტომ რომ როგორც მითხრეს, პირველი შემთხვევა არის, როდესაც იმართება ქართული აჭარული ხის მეჩეთების გამოფენა. წლების განმავლობაში ის მეჩეთები, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი და სხვებიც, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი, იყო მხოლოდ ხალხისთვის და სახელმწიფოსთვისაც მხოლოდ საკულტო ნაგებობები და შესაბამისად ჩვენ მათ ვერ ვხედავდით ვერც აჭარის რაღაცა ტურისტული ვიდეოების თუ რუკების და ასე შემდეგ, აი ამ პრეზენტაცია არ ხდებოდა მათი, ხო, ამ მეჩეთების და ჩვენთვის ეს უცნაური იყო, იმიტომ რომ როდესაც ახალგაზრდებმა დაუფიქრდით, მიხვდით, რომ ეს არის უნიკალური საუკუნოვანი, 2-3 ერთი საუკუნის ხელნაკეთები, რომლებიც გააკეთეს ადგილობრივებმა, ადგილობრივმა ხალხმა და ლაზმა ოსტატებმა. და ეს იყო ულამაზესი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მას წარმოვაჩენდით პირად გვერდებზე, ხო, სოციალურ მედიაში იწვევდა გამოხმაურებას საკმაოდ დიდი რაოდენობით. გადავწყვიტეთ, რომ უფრო მეტად ყოფილიყო რეპრეზენტირებული პირველ რიგში ეს მეჩეთები როგორც ქართული ეროვნული კულტურული მემკვიდრეობა და მეორე მხრივ მომხდარიყო მათი რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მართალია ხულოში ადგილობრივი მოსახლეობა უვლის ამ მეჩეთებს, თუმცა სხვაგვარი მოცემულობა არის ქედაში, შუახევში მაგალითად, სადაც მრეული არის მცირე, ან არ არის საერთოდ და აქედან გამომდინარე მეჩეთები არის დანგრევის და განადგურების პირას და ის უნიკალური ხეზე კვეთის რაღაცა ეს ნიმუშები იკარგება და ნადგურდება. და მათ შორის სახელმწიფოს მხრიდანაც არ ხდება მზრუნველობა და ჩვენი მიზანია, რომ ეს პრობლემა წარმოვაჩინოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ურთიერთობა ორმხრივი არ არის და მეჩეთების აღქმა თუ ეს ქართული ჯამეები რას წარმოადგენს, ეს არის ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს როგორც ადგილობრივებს ხშირ შემთხვევაში, ასევე სახელმწიფოსაც, ხო? აქედან გამომდინარე, ხშირად ადგილობრივების მხრიდან არ ცოდნიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლება ამას თვითნებურად ჩაერიო და რაღაცა დააზიანო. აქედან გამომდინარე, ხშირად სამწუხაროდ ხდება ასეთი ფაქტებიც, რომ ნადგურდება სწორედ ადგილობრივების მხრიდან არასწორი ჩარევით. თუმცა მზრუნველობა ყველაზე მეტი მათი მხრიდან არის მაინც. მაგალითად, აქ არის წარმოდგენილი მეძიბნას მეჩეთი, მეძიბნას ჯამე, რომლის მოსახლეობაც და მრევლიც ითხოვს, რომ მიენიჭოს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. აი ეს არის მაგალითად და შეგიძლიათ აქაც ნახოთ, რამდენად ქართული ორნამენტებით არის ეს ჯამე გაფორმებული. სამწუხაროდ ის ჯამეებიც, რომლებსაც აქვთ, ხო, სტატუსი, ისინიც მაინც განადგურების პირას არის. ანუ ეს სტატუსი ფორმალობაა და მაინც არ ხდება მზრუნველობა. მაგალითად, აი აქ ჩვენს საინფორმაციო ფლაიერზე წარმოდგენილი არის ზვარის მეჩეთი, ჯამე, რომლიდანაც თქვენ წარმოიდგინეთ, მოიპარეს კიდეც აი ამ ნაკვეთიდან ერთი ორნამენტი, ადგილზე ყოფნის დროს გვითხრეს ეს და წლების განმავლობაში იყო სახურავის გარეშე. რის გამოც ეს უნიკალური ხეზე კვეთის ორნამენტები განადგურდა, აი თქვენც ხედავთ, და საჭიროებს სასწრაფო რეაბილიტაციას და კონსერვაციას, რა თქმა უნდა. პირადად ჩემთვის ჯამე წლების განმავლობაში, როდესაც მე ბავშვობაში დავდიოდი, ლოცულობდი და ზრდასრულობაში, ხო, როდესაც დავდიოდი და ვლოცულობდი, ეს იყო ჩემთვის რაღაცა სიმშვიდის, სულიერი რაღაცა სულიერი განყოფილების ნაწილი და ამ ხრივ აღვიქვამდი მას. თუმცა წლების განმავლობაში, როდესაც მე, ეს არის უფრო გააზრების პროცესი, ხო? პროცესი და როდესაც მე სხვანაირად შევხედე, ჩემთვის ის უკვე გახდა არა მხოლოდ საკულტო ნაგებობა, არამედ
არამედ როგორც ეროვნული ღირებულების კულტურული მემკვიდრეობა, იმიტომ რომ ამაზე წავაწყდი წინააღმდეგობას, რომ თითქოს ეს არ არის ქართული, თითქოს ეს არ არის ქართული ეროვნული კულტურა, არამედ ის არის სხვისი, სხვა ქვეყნის და კვლავ თურქეთთან მიბმის ცდელობები, ხო? მაშინ, როდესაც ეს ადგილობრივი მოსახლეობის ნაშრომი არის. სახელმწიფო და თქვათ სააგენტო, რომელსაც ევალება ამ მეჩეთების მოვლა პატრონობა, ისინი საერთოდ ვერ ხედავენ ამ მეჩეთებს. ერთი მხრივ საინტერესოც არის, იმიტომ რომ გარე ინტერიერი ეს მეჩეთები არის ჩვეულებრივი აჭარული ხის სახლი. თუმცა შიდა ინტერიერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან განსხვავებული. როდესაც ჩვენ მივანიშნებთ თუნდაც ადგილობრივ თვითმმართველობას ან სააგენტოს, როგორც ცენტრალურს, ისე ავტონომიურ რესპუბლიკას, მათი მხრიდან თითქოს რაღაც გაოცება არის, როგორ შეიძლება ამის წარმოდგენა, როგორც ეროვნული კულტურული მემკვიდრეობის. და ჩვენი პეტიციაც, რომელიც შევიტანეთ სოლიდარობის თემა საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოსთან მხარდაჭერით და თანამშრომლობით, პეტიციაც ეხება სწორედ ამ საკითხს. რომ ჩვენ გვინდა აჭარის უმაღლეს საბჭოში, სადაც პოლიტიკა დგება, ხომ, რეგიონის მასშტაბის და მნიშვნელოვანი ორგანო არის ზოგადად პოლიტიკის წარმოების, თითოეულმა დეპუტატმა გაიაზროს, თუ რა არის ეს მეჩეთი, როგორც ადგილობრივებისთვის, ისე სახელმწიფოსთვის. და ჩვენი მიზანია, რომ ერთი მხრივ, სწორედ ახლა მიმდინარე ბიუჯეტის ფორმირების დროს, შესაბამისად გამოიყოს თანხა ბიუჯეტიდან და შედგეს, მოხდეს სრულიად აღრიცხვა მეჩეთების სრულყოფილად და შეიქმნას რაღაცა მუშაობის სტრატეგია, დოკუმენტი, სადაც განსაზღვრავენ, თუ როგორ აღადგინონ ეს განადგურების პირას მყოფი მეჩეთები და როგორ იზრუნონ მათ. სოლიდარობის თემის ლოგოზე გამოსახული არის ხე, რომელიც აღებული გვაქვს ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ბეღლეთის ჯამედან და ეს არის ერთ-ერთ კედელზე გამოსახული და ამით ჩვენ სოლიდარობის თემს, როგორც იცით, ეს არის რეგიონული ახალგაზრდული სამოქალაქო საზოგადოება და გვინდოდა რომ გამოგვეხატა როგორც ადგილობრივი კულტურა ამ ჩვენს ლოგოში, ისე ერთი მხრივ ეს ადგილობრივი კონტექსტი და მეორე მხრივ პრობლემის ხე, რომ ჩვენ მუშაობთ თემში არსებულ პრობლემებზე ხის ფესვებიდან, ხო, რაც არის პრობლემის გამოწვევი მიზეზი.